სვანეთი საქართველოს ულამაზესი კუთხეა. სოფლიო მთების იშვიათობათა საგანძურში სვანეთი ერთ-ერთი მარგალიტია. აქ ყოველ ნაბიჯზე ისტორია, ყველა კუნჭული, რასაც კი თვალსაწიერი ეწუდება, წარსულზე ლაპარაკობს. სვანეთი მდიდარია ხელოვნებისა და ფოლკლორის ნიმუშებით. ...1949 წლის აღწერით ქვემო სვანეთში ცხოვრობდა 14700 მცხოვრები 3153 კომლით. უყურებ კავკასიის მარადიულ თოვლით დაფარულ მწვერვალებს და თავის სიზმარში გონია. მე-19 საუკუნის ბოლოს სვანეთში 150-ზე მეტი სოფელი იყო. ბევრი სიძნელე აქვს ლენტეხის მაღალმთიან რაიონს გადატანილი. განსაკუთრებით აღსანიშნავია 1987 წელს მომხდარი სტიქია, რომელმაც მრავალი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, დაანგრია და წალეკა დასახლებული პუნქტები. თოვლის საფარმა 5 მეტრს გადააჭარბა, მთებში 10 მეტრსაც კი მიაღწია. ზოებმა და მეწყრებმა იმსხვერპლა 11 ადამიანის სიცოცხლე. სტიქიის შედეგად მთლიანად მოიშალა გზები, ელექტროგადამცემები და კავშირგამულობის ხაზები, დაინგრა სოფლის მეურნეობისა და მრეწველობის ობიექტები. მთლიანად დაინგრა 18 ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი. დაზიანდა 49 სახლი და 37 სხვადასხვა სახის ნაგებობა. სტიქიამ რაიონს 11 მილიონი მანეთის ზარალი მიაყენა. 1986 წლის 24 დეკემბრიდან 1987 წლის 1 თებერვლამდე შეუჩერებლად თოვდა. ჩოლურის თემში 600 კომლიდან 120 კომლი დარჩა ადგილზე. ამჟამად ეს რაოდენობაც არ არის. ჩოლურის თემის რამოდენიმე მკვიდრმა გამოთქვა თავისი მოსაზრება რეგიონის დაცლის მიზეზებთან დაკავშირებით და წარმოადგინა მხარის აღორძინების მისეული ხედვა. სვანეთში ცხოვრება რო გაგრძელდეს ნორმალურად, ისე რომ არ გარბოდეს ხალხი აქიდან, ბევრი რამე არის გასაკეთებელი. გასაკეთებელი არის პირველ რიგში დასახლება, მოსახლეობის ნორმალური ანაზღაურებით. ამის საშუალება არის. აქ ბუნებრივი საბადოები იყო ადრე კომუნისტების დროს. ოქროს წარმოება იყო, დარიშხანის წარმოება იყო, ხეთქის წარმოება იყო და სხვადასხვა ცენტრალაცები და ამის გარდა ხელისაწყობა, გზა, საბეჭდო მომსახურება, შუქი, ნორმალური ცხოვრებისათვის ეს პირობები აუცილებელია. რამოდენიმე წელია ჩოლურს მაგალითად ექიმი არ ყოლია. რავადო გახდა მაგაცი, ქუთაისში უნდა წავიდეს. ენტეხში რემონტია თუ რაღაც არის და ჯერჯერობითი კაც არ არის ნორმალური. თუ გამოჩნდება მთავრობიდან ინიციატივები, დეპუტატებიდან, რაღაცებისგან, რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ ამ რეგიონს, კი არა საერთოდ მთიან რაიონებს, ყველგან ასეთი მდგომარეობა იქნება ალბათ. შეუძლია მთავრობას, ხელისუფლებას გამოასწოროს მდგომარეობა და კურორტებია, ბოლოს და ბოლოს კურორტია სულ მთელი სვანეთი და ყურადღება არ ექცევა ბოაში და განადგურებულია ეს, რომ იყოს ხალხი და ან დაიცველებდა, დასახლდებოდა. სამედიცინო დაწესებულება რომ მუშაობდეს, დასახლდებოდა ხალხი და ამან იცის მერე ხალხის გაჩერება ადგილზე და დაბრუნებაც. იმისათვის რომ სვანეთმა სვანობა შეინარჩუნოს, მთამ მთიელობა შეინარჩუნოს, აუცილებელია სვანი ხალხი დასაქმდეს
რამე ელემენტალური ეკონომიური შემოსავალი გაუჩნდეს, ფულადი სახსარი გაუჩნდეს და სიამოვნებით დარჩება სვანეთში. არათუ დარჩება, არამე წლების წინ ჩასახლებაში წასული ხალხი სიამოვნებით დაბრუნდება. ყველაზე დიდი ტრაგედია ესაა, რომ იქნებ ძალიან სულით და გულით უნდა დაბრუნება, მაგრამ ამდენი წლის მიტოვებული სახკარი ჩამოიქცა ინდონეზე, რომ არა აქ დასაბრუნებელი. იმის აშენებისთვის კი ეკონომიური საშუალება არა აქ. აუცილებელია ჩემი შეტყობით დასაქმება განსაკუთრებით ახალგაზრდობის. და არ არის საკმარისი ერთი და ორი, რომ დასაქმდება, რა თქმა უნდა, მისასალმებელია იმ ერთის და ორის დასაქმება, მაგრამ საკმარისი ვერ არის. აი, ხის მერქნის დამუშავების რაღაც ცენტრი რო შეიქმნას, სამკერვალო რომ შეიქმნას, არც ერთ სოფელში საპარიკმახე რო არ არის, ფეხსაცვლის შემკეთებელი, რა ქვია, აღარც მახსოვს ქართულად იმას, დალაქი, ფოტოგრაფი. მართალი ეს ერთეულებია, მაგრამ ერთეულები ხომ დასაქმდება, ესეც ხომ საქმეა. ყველაზე ცუდი კიდე ის არის, თუ რამე კეთდება, შენდება იმ პიროვნებას, ვინც ტენდერში იმარჯვებს, თავისი ხალხი ჩამოყავს, იმათ ამუშავებს და ადგილობრივი მაინც უმუშევარ ირჩება. სვანეთში მიგრაციის ძირითად მიზეს მაინც წარმოადგენს სამუშაო ადგილების არ ქონა. სამუშაო საძებნელად წასული ახალგაზრდობა აღარ უბრუნდება მერე თავის პირვანდელ საცხოვრებელს. იმისათვის, რომ ეს მიგრაცია შეწყდეს, ხელისუფლებამ ცოტა ხელი უნდა შეგვიწყოს სვანეთში მცხოვრებ მოსახლეობას, რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები, იყოს უკეთესი პირობები და ამის შემდეგ მე ვფიქრობ, რომ არამხოლოდ ძირითადი მოსახლეობა გაჩერდება აქ, არამედ წასული ახალგაზრდობაც უკან დაუბრუნდება თავის პირვანდელ ქვეყანას. ქვემო სვანეთში მიგრაციის გამომწვევი ძირითადი მიზეზი არის უმუშევრობა. 2014 წლის მონაცემებით ქვემო სვანეთში შემორჩა 4386 ადამიანი, რაც უმუშევრობით არის განპირობებული. სკოლებში, რომელებშიც მოსწავლეთა რაოდენობა 500 აჭარბებდა, დღეს ცარიელია, ან 50-მდე მოსწავლე სწავლობს. მიგრაციის შეწყვეტაში ყველამ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს. მაღალმთიანობის კანონის მიღებამ გამოიწვია ის, რომ რამოდენიმე მოსახლე დაბრუნდა. მე პირადად გადაწყვეტილი მაქვს, რომ არ მივატოვო ჩემი კუთხე სვანეთი და დავრჩი აქ. ჩემი აზრით, ამით შემიძლია პატარა წვლილი შევიტანო ამ დიდ საქმეში. მიყვარხარ ჩემო სვანეთო, ენგურო მაღალხმიანო, თეთნუდის ხშირო ნისლებო, საჯიხვეებო კლდიანო, წერვალ დამყრობო სვანებო, კლდის ვეფხო შენ ხერგიანო, უშბას ნამღერო ლილეო, ყადიშევ საყდრებიანო, თასმირანგულა დამზრალა, დრონი და ჟამნის რბიანო, სიყვარულის კოშკს ვამსგავსე, ენგურს რო კოშკი დგიანო, საძირკვერს წყალი ურეცხავს, სამწყურალს ღრუბლები დგიანო, მიყვარხარ ჩემო სვანეთო, სიკვდილში სახელიანო.